ეკონომიკური ზრდა რეგიონში გვაქვს ერთ-ერთი საუკეთესო, ეს სხვათა შორის مينდა ვთქვა, აზერბაიჯანზე უკეთესი გვაქვს, თურქეთზე უკეთესი გვაქვს და უკრაინას და რუსეთს არაფერს არ ვიტყვი და არც ასონხეთს. საუკეთესო გვაქვს, უნდა გითხრათ რა, ესეთი 2%-იანი ზრდა, ეს ასეთი რეგიონალური ვითარების პირობებში არ არის ხელწამოსაკრავი. ზვიად ძიძიგურის ეს განცხადება ფაქტმეტრიის კლევის საგანი გახდა. და ის შეფასება როგორც მცდარი რეგიონში ეკონომიკურ ზრდაზე საუბრისას ზვიად ძიძიგურმა საქართველოს მეზობელი ქვეყნები ჩამოთვალა. მიმდინარე წლის იანვარ-აგვისტოში საქართველოს ეკონომიკა 2.8%-ით გაიზარდა და ამაჩვენებლით მხოლოდ რუსეთსა და უკრაინას გაუსვრო. საქართველოს ეკონომიკური ზრდის ტემპი თურქეთის, აზერბაიჯანისა და სომხეთის მაჩვენებელზე დაბალია. ეს იმ პირობებში, რომ შესაძლოა რუსეთის კრიზის სომხეთზე უფრო მეტი უარყოფითი გავლენა აქვს. ვიდრე საქართველოს აზერბაიჯანე ნავთობის ფასზე დაცემის გამომნიშნელოვნად ზარალდება. თურქეთ იგი არაერთი სერიოზული გამოწვევის წინაშე დგას. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს დსთს წევრი ქვეყანა არ არის, ისევე როგორც უკრაინა საერთაშორისო სავალუტო ფონდის საქართველოსა და უკრაინას დსთს რეგიონის ქვეყნებთან აჯგუფებს. აღნიშნულ რეგიონში ეკონომიკური ზრდის ტემპით საქართველო ყირგიზეთთან ერთად მე-6-ე მე-7-ე ადგილს იკავებს. სოფლიო ბანკის კლასიფიკაციით საქართველო აღმოსავლეთ ევროპისა და ცენტრალური აზიის განვითარებადი ქვეყნების რეგიონში ხვდება, ამ რეიტინგში საქართველო 13 ქვეყანას შორის მე-10 ადგილს იწესებს. ბოლო წლებში საქართველოს ეკონომიკური ზრდის ტემპი მნიშვნელოვნად დაეცა. თუ 2010-12 წლებში იყო საშუალოდ 6%, ახლა ის უკვე საშუალოდ 3% ეკონომიკური ზრდის ტემპის დაცემას ბევრი მიზეზი აქვს. აა დაagroდა ქვეყანაში პრობლემები, ეს არის თქო, სავალუტო კრიზისი, ეს არის ის რომ ბიუჯეტი მაღალ დეფიციტურია, ეს არის რომ რეგულაციები გაეზარდა, აღარ ხდება სტაფილი ლიბერალიზაცია საქართველოს ეკონომიკის, ყველა ფერია საერთო ეკონომიკური ზრდის შენცირებული ტემპში. საქართველოს სოციალური და ფონდის მონაცემებით საქართველოს 2015 წლის ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 2%ია. აღნიშნული მაჩვენებელი საქართველოს 188 ქვეყანას შორის 127-ე ადგილზეა. საქართველოს ეკონომიკური ზრდის ტემპი მეზობელ ქვეყნებში, მხოლოდ უკრაინასა და რუსეთის მაჩვენებელts აღემატება. ამასთან, დესთეს რეგიონში საქართველოს ეკონომიკური ზრდის ტემპით რეგიონის 5 ქვეყანას ჩამორჩება, ხოლო აღმოსავლეთ ევროპის განვითარებადი ქვეყნების ჯგუფში ეკონომიკური ზრდის ტემპით საქართველოს 13-დან მხოლოდ 3 ყანა სუსტრებს